კულტურის მსხვერპლი ქალები, რომლებსაც ძალადობა ტრადიცია ჰგონიათ. მათ ათხოვებენ, ისინი მოყავთ. მათ პატრონს აბარებენ. ვაჟკაცებს, რომლებსაც არაფერი არ აქვთ საამაყო, გარდა იმისა, რომ თავი კაცები ჰგონიათ. რა ვაჟკაცების ბრალია, რომ საკუთარ თავზე პასუხისგებლობას ვერ იღებენ? რამდენჯერაც გაახსენდებათ, რომ უსუსურები არიან, იმდენჯერ ქალს დაარტყავენ. ქალებს გეუბნებიან, რა დაგემართა ოჯახს ხომ არ დაანგრევ? ქალი ხარ. ქალი ხარ და უნდა მოითმინო. არ უნდა მოითმინო. არ უნდა მოითმინო. ვაჟკაცებს გვერდიდან უნდა დაგანახოთ საკუთარი თავი და მოგასმენინოთ იმ ტკივილის შესახებ, რასაც თქვენ აყენებთ ქალებს. ჩემთან სტუმრად ახლა სულ ახალგაზრდა გოგონა არის, ნინი, რომელიც 18 წლის მანძილზე ფსიქოლოგიური ზეწოლის ქვეშ იზრდებოდა. ბოლოს, როცა ამან ძალიან სერიოზული სახე მიიღო, მან გადადგა ნაბიჯი. დედა და დადა თვითონ წავიდნენ სახლიდან. თუ შეგიძლია, რომ მოყვე. მესმის, რომ ძალიან რთულია მის მოყოლა, მაგრამ თავიდან დავიწყებ იმით, რომ 18 წლის მანძილზე ჩემი მასთან ცხოვრება და ამ სახლში ცხოვრება სავსე იყო მუდმივი დაძაბულობით. მამაზეა საუბარი. დიახ. ეს ყველაფერი ნათლად ამესახა ფსიქიკაზეც, თვითშეფასებაზეც. ყველაზე რთული ის იყო ჩემთვის, რომ გამიჩნდა საუბრის კომპლექსი. ადრე ვიყავ ძალიან გახსნილი ბავშვი, დაახლოებით 10 წლამდე, მაგრამ მახსოვს ერთი ეპიზოდი, სახლში ვლაპარაკობდი რაღაც ეს ბავშვურ რაღაც თემებზე და გამაჩუმა საკმაოდ აგრესიულად, უხეშად. და ამის მერე, რომ გავჩუმდი, იმის მერე სახლშიც ვლაპარაკობდი ძალიან ცოტას. მეგობრებში ძალიან იშვიათად თუ ამოვიღებდი ხმას. დღემდე მაქვს ეს პრობლემა. Ну, ცდილობ გადავლახო, მაგრამ წარსული მაინც მახსენებს ხოლმე თავს. ამ ერთმა ეპიზოდმა თქვენში ურთიერთობა დაძაბა ამის მერე, თუ რა მოხდა? იცით, როგორ იყო, მამასთან არასოდეს არ მქონია ურთიერთობა, აი როგორც ჩვეულებრივ მამა და შვილი ზიან საუბრობენ, ეს არასდროს არ ყოფილა ჩვენს შორის. ამდენი წლის მანძილზე მე არ ვიცი რა არის მამის სიყვარული სამწუხაროდ. და დედას და მამას რო უყურებდნენ, უყურებდი მათი ურთიერთობა როგორ იყო? დედას და მამას რომ უყურებდი, მით უმეტეს ვერ გამიჩნდებოდა მამის მიმართ სიყვარული და ვერც თოლქმრულ ურთიერთობაზე ვერ ვიტყოდი რაიმე დადებით. იმიტომ რომ როდესაც საკუთარ მეუღლეს სიტყვიერ შეურაცხყოფას აყენებ შვილების თანდასწრებით, საკუთარი მეგობრების თანდასწრებით და ოჯახის თანდასწრებით, იქ დადებითი ემოცია ვერანაირად ვერ გაგიჩნდება ვერაფერზე. ანუ თქვენთან დედას რამე უთქვამს მამაზე? კი, ოღონდ სახლში ჩვენ გვქონდა სამზარეულო, იყო ერთადერთი ადგილი, სადაც ჩუმად შევიკეტებოდით და საუბრობდით ერთმანეთთან. სხვა შემთხვევაში დაუშვათ საძინებელ ოთახში, არ გქონდა ამის საშუალება. იცი რა, ეხლა გაკვირდები და ხშირად სიტყვა მამას რაღაცნაირად თავს არიდებდა. არც არასოდეს დამიძახია მისთვის მამა. мама იცი რაღაცა უნდა გითხრა არა არა არასდროს არც მის მას დაუძახია ჩემთვის შვილი და ბოლოს ეს თქვენი ურთიერთობები მივიდა იქამდე რომ შენ დედამ და შენ მამამ გადაწყვეტეთ რომ სახლიდან წასულიყავ რა იყო ამის ბოლო წერტილი თქვენი გადაწყვეტილების მიღების ბოლო წერტილი ის იყო რომ ჩემზე სადა ფიზიკური ძალადობა და გადაემეფარა დედა მაშინ ვიყავი აბიტურიენტი და მჭირდებოდა მასწავლებელთან მომზადება. მემზადებოდი კიდევაც, ვწავლობდი და დედამ სთხოვა ფული. და ეს არის სიამოვნა. დაიწყო ყვირილი. მე ვთხოვე, რომ ნუ მეთქი, ნუ ყვირი ხარ.
როდესაც ეს უთხარი, ის მომენტი იყო, რომ რას ქვია მე ხმა ამოვიღე. და გამოიწია ჩემსკენ, დედა ჩემი გადამეფარა, დედას მოხვდა ხელი. და როგორც კი დავინახე, რომ დედას ხელი გაარტყა, მახსოვს, რომ აი ცალ მხარში დედა დავიჭირე და ვესროლე ჭიქა მამაჩემს. ატყდა ერთი ამბავი, აბსოლუტურად მთელ სამეზობლოს ესმოდა იქ რაც ხდებოდა. და უეცრად ჩემი და წამოდგა ფეხზე და ყვიროდა, რომ ცუდად ვარო და მახსოვს, რომ აი გავჩერდი, იმიტომ რომ ყველაფერი დამოვიწყდა. რა ხდებოდა, რაზე ვიყავით გაბრაზებულები, აბსოლუტურად ყველაფერი დავივიწყე, გადავერთეთ ჩემს დაზე, იმიტომ რომ ამ ამბავს აი ვერ წარმომედგენია, რომ ჩემი და ამ ამბავს ასე ვთქვათ გადაყოლოდა ამის გამო. და გამოუძახეთ სასტრაფოს, იმიტომ რომ სუნქა უჭირდა. მამა ამ დროს რას აკეთებდა? არ გადიოდა ოთახიდან და მაინც ყვიროდა. მიუხედავად იმისა, რომ ხედავდა ბავშვი რა მდგომარეობაში იყო და ვთხოვდით, რომ გასულიყო, არაფრით არ გავიდა გარეთ. მოვიდა სასტრაფო, რა თქმა უნდა, უთხარით მიზეზის გამო გახდა ცუდად და მოყვა პატრული. ცალკე ოთახში გაიყვანეს მამა ჩემი სალაპარაკო, ცალკე ჩვენთან შემოვიდნენ სალაპარაკოთ და როდესაც პატრულმა ჰკითხა დედას, რომ თუ ყოფილა მსგავსი შემთხვევა, რომ თქვენზე უძალადია თუ არა ფიზიკურად და გითხრა, რომ გადიცო. მე და ჩემს გითხრა. შვილებს გითხრათ. და მიხვდი, რომ თურმე ეს მარტო სიტყვიერი კამათი და ასე ვთქვათ არ ყოფილა. მე მითხრა ის ფაქტი, რაც მოხდა. ციხლი ჰკრა და ძირს დააგდო და სცემა. ეს მე არ ვიცოდი და დედას ვუთხარი, რომ მეთქი, ანუ მართლა რატომ არ თქვი? მაგრამ ძალიან რთული ამის თქმა. ზოგადად ამაზე ლაპარაკი არის ძალიან რთული და ამაზე რომ მილაპარაკო, სწორი მომენტიც გჭირდება, ფსიქოლოგიური მზაობაც გჭირდება. და შემდეგ გადაწყვიტეთ, რომ სახლიდან წასულიყავით და სად? პატრულმა და სოციალურმა მუშაკმა შემოგთავაზა ასეთი რამ, რომ არსებობდა კრიზისული ცენტრი სწორედ ასეთი ქალებისთვის, ვისაც ვინც არიან ძალადობის მსხვერპლები და არ აქვთ წასასვლელი და გადავედით იქ საცხოვრებლად. მამა დაიჭირეს. სამი თვის განმავლობაში იყო ციხეში, შემდეგ გამოუშვეს ორწლიანი პირობითით. არ დაურეკავს, როდესაც გამოვიდა. არ მოუკითხავს შვილებოს, ადახართ როგორ ხართ? იმედია საერთოდ დააღწიეთ თავი მოძალადეს და არანაირი გადაკვეთა თქვენი გზების არ იქნება. რა თქმა უნდა, დავაღწიეთ როგორც იქნა თავი. მე როგორც ვიცი, შენ გვარი შეიცვალი დედას, დედის გვარზე ხარ, ხო? დიახ. რეალურად შენ მიიღე გადაწყვეტილება და დედა ითმენდა მთელი მისი თანაცხოვრების პერიოდში, რის გამოც ითმენს საერთოდ ქალი. გვიანი მაინც არასდროს არ არის. ყოველთვის ეუბნებოდი დედას, აი როდის წავალთ, როდის მოახერხებთ ამას. და დედა რას პასუხობდა მაშინ? არ ვიცი, მაგრამ მალე წავალთ, ეს იყო მისი პასუხი. მასაც ჰქონდა იმედი, რომ ოდესმე მაინც გამოუძრებოდით ამ სიტუაციიდან. ნაბიჯის გადადგმა შეიძლება სანამ გადადგამ რთული იყოს, მაგრამ როდესაც უკვე დგამ ამ ნაბიჯს, უკან ვერაფერი ვერ დაგხევს აბსოლუტურად და შემდეგ უკვე უნდა შეხვდე ახალ ცხოვრებას, ახალი мотиваციით, ძალით და ასე შემდეგ და ეს ძალა თავისით მოდის, იმიტომ რომ აღარ ხარ იმ ადამიანის გვერდით და გრძნობ, რომ სრულიად სიახლეა შენს გარშემო. მნიშვნელოვანია, როცა დედა გრძნობს, რომ შვილი მას გვერდს უმაგრებს. და რას ეტყვი შენი ასაკის გოგოებს, ვინც დაახლოებით ამ დღეში არის? დარწმუნებული ვარ, რომ ახლა ეკრანის მიღმა ზუსტად ამ მდგომარეობაშიც არიან და უარესშიც. დარწმუნებული ვარ, რომ მათაც უნდათ დაუშვათ ახალი ცხოვრება, რაღაც ბევრი რამ. და ვერ აკეთებენ იმის გამო, რომ ამაში ვიღაცა ხელს უშლის. მთელი ცხოვრება არის წინ და რაც უკვე მოხდა იმის გამო, ნუ ხარ გააგრძელებენ ასე ცხოვრებას. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან ყოჩაღი და კარგი გოგო ხარ, რომ გაბედე და თქვი. დიდი მადლობა. მადლობა შენ. მინდა გაგაცნოთ კიდევ ერთი ქალი, რომელზეც წლების მანძილზე ძალადობდნენ.
და ახლა ცხოვრების თავიდან დაწყებას ცდილობს. მინდა მოგიყვეთ ჩემს ცხოვრების გამოცდილებაზე. ძალადობა დაიწყო იმით, რომ ეს იყო დამცირება, რომ შენ ვერაფერს ვერ აკეთებ, არა გაქვს იმის უფლება, რომ თქვა შენ რა გინდა, შენ ტვინი არა გაქვს, შენ ვერ გააკეთებ, შენ არ ილაპარაკო, არ გაიღიმო, იმიტომ რომ ძალიან ცუდად გამოიყურები, როდესაც იღიმი, არ ილაპარაკო, იმიტომ რომ ძალიან ცუდი ლაპარაკი გაქვს და ძალიან ცუდი ხმა გაქვს. ადრე თუ მამცირებდა მხოლოდ მაგი და მე რო ვიყავით იმ შემთხვევაში, დაიწყო დამცირება უკვე ყველასთან, მეგობრებთან, კოლეგებთან, თანამშრომლების წინაშე დაიწყო დამცირება. უკვე როდესაც გამიჩნდა ეს კითხვები და დაუწყე რა გინდა ჩემგან და რატომ, უკვე დაიწყო ფიზიკური ძალადობა. როდესაც პირველად ეს მოხდა, ჩემთვის იყო აი შოკი, რასაც ქვია, იმიტომ რომ ნუ ცხოვრებაში ალბათ ცოტა მიძნელდება ამაზე საუბარი. ფიზიკურად ისე იძალა და ჩემზე, რომ ეს სახე საერთოდ არ მიჩანდა. სულ ჩასისხლიანებული მქონდა სახე და დასიებული მქონდა. უკვე რომ მოვიდა აზრზე, რაც გააკეთა, გამიყვანა ქალაქიდან, რომ ჩემი ანებს არ ენახებინა. ძალიან მიძნელდება. და ყველაზე ცუდი რა არის იცით? მაინც პატიობ, ყოველთვის პატიობ. ფიქრობ, რომ აი ეს არა, ეს ბოლო, ეს მართლა ბოლო, ეს მართლა ბოლო, ეს უკვე არ იქნება მეტი. გამოსწორდება, რადგან ამბობს, რადგან და ყოველთვის აი ძალადობის შემდგომ, ეგრევე ნახევარ საათში, ერთ საათში ძალადობის შემდგომ, როგორც კი დაინახავდა თავის ნახელავს, რომ ჩასისხლიანებული ვარ და განადგურებული ვარ. ეგრევე ტირილი, ეგრევე ბოდიშები, ეგრევე მუხლის ჩოქვით და ყველაზე მთავარი რაც არის იცით, აი ფსიქოლოგიურად გადანაშაულებს შენ და შენ ამ დანაშაულს იღებ შენზე, რომ მართლა შენ ახარ დამნაშავე, რატომღაც აი ამ 4 წლის განმავლობაში მე ეხლახან გამოვედი იმ მდგომარეობიდან. მანქანით მოვდიოდით მისი ძმაკაცი, ცოლი და ორი პატარა ბავშვი, 3 და 4 წლის. იმდენად არ მოეწონა რაღაც ჩემი ერთი სიტყვა იქ მანქანაში იმ პატარა ბავშვების წინაშე. დამიწყო ცემა, ეს რო არ ეყო, უკვე მე რო ვთხოვდი, რომ გეხვეწებით, გამიშვით მეთქი. მისი ძმაკაცმა გააჩერა გზის სპირას და კარები რო გააღო, ქვა იღო და ქვა მესროლა და მიირტყამდა ფეხებით. ეს აი სადღაც ალბათ 2 თვე იმის მერე სულ ჩაშეებული გულმკერდით დავდიოდი, იმიტომ რომ ფეხები და ქვით ნაცემი რა თქმა უნდა ისევ აპატია. ყოველთვის, როგორც ყოველთვის ისე. 7 საათი საღამოს, როდესაც ძალადობა დაიწყო. იყო ზუსტად როგორ მახსოვს ეს საათი, წამი, დრო, ყველაფერი, იყო 9:00 ნახევარი. როდესაც გავიდა სახლიდან. ლოცვაზე მივდივარო. ძალიან როგორ იყო, იცით? აი ყველა სანახებდა, რომ ძალიან რელიგიური ადამიანია და ლოცულობს და რელიგიის ჯერა და ძალიან დიდი манипуляტორია. ყველანაირად ვეცადე, რომ არ ეგრძნო თავი ისე, რომ მე რაღაცა მაქვს ჩაფიქრებული, რომ მე მაქვს ჩაფიქრებული, რომ მინდა გავიქცე სახლიდან. როგორც კი გავიდა, ეგრევე გამოვიქეცი. გამოვიქეცი როგორც ვიყავი აი სახლის ფორმაში. იმის ისიც კი არ მქონდა, რომ რამე ან ჩამეცვა, ან იმდენად შიში მქონდა. რო ჩამოვედი თბილისში ჩემიანებთან, ეს იყო დილის 7 საათი. ესეთი ნაცემი რომ დამინახა ოჯახმა, უკვე მაგათმა გამოიძახეს პატრული. პატრული და სასტრაფო, იმიტომ რომ მართლა ძალიან ცუდად ვიყავი, გადამიყვანეს საავადმყოფოში. რამდენი ამბები მომისმენია, რომ სხვა ქალზე ძალადობენ და ფიქრობ, არა რა, მე ეს არ დამემართება, ეს ჩემი არ არის, ეს არ არის ჩემი, მე ესე ვერ მომექცევა და როდესაც უკვე ნათლად
ესეთი რაღაცა გემთხვევა ცხოვრებაში, ფიქრობ, რომ არა, მაინც ეს ჩემი არ არის რა, ეს არა, ეს სულ სხვა რაღაცა იყო, მაგრამ ჩემი აი მემაში არ ჩაჯდება, ჩემი სულ სხვანაირია. უბრალოდ ეხლა დაემართა, ეხლა დაუშვა შეცდომა და ისინი მოძალადები არიან, მაგრამ ჩემი მეუღლე არ არის მოძალადე. ის მოსიყვარულია, მე უყვარვარ მაგას, უბრალოდ შეცდომა დაუშვა, უბრალოდ რაღაცა მოუვიდა. აი შეიძლება მე ვიყავი დამნაშავე და იმიტომ მომექცა ესე. აი ეგ მომენტია და აი ეს მინდა რომ აბსოლუტურად ყველა ქალმა თავის თავიდან ამოიღოს. მამაკაცი თუნდაც პატარა, თუნდაც რაღაცა უნიშნულო სიტყვით თუ გამცირებს, უკვე ეს იმას ნიშნავს, რომ დაიწყო ეს გზა, დაიწყო ეს ძალადობის გზა, იმიტომ რომ მეც ესე ვიყავი. მე ზუსტად 4 წელი ვიყავი ამ ძალადობის მსხვერპლი და აი გთხოვთ, მინდა ძალიან დიდი თხოვნით მიმართო აბსოლუტურად ყველა ქალს, ნუ მოითმენთ, თუნდაც იმ პატარას ნუ მოითმენთ. მე მინდა გაგაცნოთ თეო ჯულუხაძე, რომელიც ერთდროულად იყო ფსიქოლოგიური და ფიზიკური ძალადობის მსხვერპლი. მოგბრძანდით. გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმებით. მე მესმის, რომ რთულია ასე ლაპარაკის დაწყება, მაგრამ ვისაუბროთ. მაინტერესებს პირველად, როდის მიხვდით, რომ და გააცნობიერეთ, რომ თქვენ იყავით ძალადობის მსხვერპლი. წლების შემდეგ ალბათ ეს არ არის მარტივი, ამას უბრალოდ ვერ ხვდები. მგონია, რომ ეს რაღაც ჩვეულებრივია, რაც ნორმა არის, ასე ვთქვათ. თუმცა შინაგანად პარალელურად გაქ პროტესტი, რა თქმა უნდა, იბრძვი, შენ თავსაც ებრძვი, თითქოს მასაც ებრძვი, მაგრამ როგორც ასეთი გაცნობიერებას წლები დაჭირდა. და მერე წლები დაჭირდა უკვე ძალების მოკრებას, რომ უბრალოდ თავი დამეხსნა ამ ყველაფრისგან. და ეს წლები რატო იკარგება ხოლმე? აი თავიდან გარკვევა ხდება, ურთიერთობების დალაგება გქონია, რომ ეს რთულია თავიდან? ყოველთვის ვცდილობ, იმიტომ რომ გინდა ოჯახი, რაღაცნაირად ჯერ ერკვევი, ჯერ გიკვირს, საერთოდ რატო ხდება, საერთოდ რა ხდება, მერე რატო ხდება. მერე რაღაცნაირად ვცდილობ, რომ დაამტკიცო, ალბათ არ ვიცი ეს რა ფენომენია, სიმართლე გითხრათ, მაგრამ ვცდილობ დაამტკიცო, რომ არც ისე ცუდი ხარ, შენც კარგი ხარ, შენც შეგწევს ძალა, არ ვიცი, იმუშაო, იყო საზოგადოების ისეთივე სრულფასოვანი წევრი, როგორიც ხვები არიან და რაღაცნაირად აი სულ ამტკიცების პროცესში ხარ, თითქოს მას უმტკიცებ, რომ შენს უნდა ქცენ პატივი. როდის გააცნობიერეთ, რომ უცებ დაიწყო თქვენზე ძალადობა? პირველი რაც იყო, ის ხო ფსიქოლოგიური ძალადობა, ნუ უბრალოდ მაგალითად, არ ვიცი, ძალიან მარტივად, აი მეუღლეს ურეკავ ტელეფონზე სამსახურშია და პასუხად იღებ, ვინ მიგდიხარ რომ ირეკავ. ხო, ანუ რატო აძლევ შენ სავს ამის უფლებას? ნუ ეს იყო აი რა გითხრათ, შოკიც იყო, რომელიც ვერც მივხვდი საერთოდ რა იყო. ძალიან ბევრი ესეთი დამცირება, შეურაცხყოფა, სიტყვიერიც, ფიზიკური პრინციპში პირველად როცა მისი ხელი მოხვდა, ვიყავი უკვე 3 თვის ორსული. კამათეთ რაღაცაზე ძალიან კარგად მახსოვს და ნუ რაღაცაზე ვუთხარი, რომ კითხა აზრს თუ შეიცვლია შენსაც და ვუთხარი, რომ არა, ჩემსაც არ შევიცვლითო და მოკლედ მაშინ მიმატოვა კიდეც, უბრალოდ დამტოვა, ესე მერე უკვე შვილი გავაჩინე, ბავშვს გვარი არ მისცა, უბრალოდ დაგვივიწყა, რომ ვარსებობდით საერთოდ და 3 თვის ფეხზიმე მიგატოვა. 3 თვის ფეხზიმე მიმატოვა. ანუ წავიდა სახლიდან? მე დამტოვა, ჩემ მშობლებთან დამტოვა მანქანით სადარბაზოსთან და მითხრა, რომ თუ კი აზრს არ იცვლი, ეს დასასრულია და ნუ უბრალოდ ესე დამტოვა. უბრალოდ, არ ვიცი. რო გითხრათ ეს მიზეზი დღესაც რატო დამტოვა? რამდენი წლის იყავი? ჩემთვის 17-ის. 5 თვე ვიცხოვრეთ ფაქტიურად ერთად და უკვე 3 თვის ორსულზე კატეგორიულად ითხოვდა, რომ ბავშვი არ გამეჩინა, მე რომ გავბედე და ბავშვი გავაჩინე, შესაბამისად ჩემთან ერთად ჩემი შვილიც დაისაჯა, იმით რომ გვარი არ მისცა მამამ და ლაპარაკეთ, გაბედეთ და შვილი გავაჩინე. გავბედე და შვილი გავაჩინე, კი. ანუ არ უნდოდა შვილი? არა, თავის დროზე უნდოდა, როცა მისი ცოლი ვიყავი და როცა უკვე მიმატოვა, მე უკვე შვილი აღარ უნდოდა. 3 თვის ფეხბურთზე მე მიმატოვა. 3 თვის ფეხბურთზე მე მიმატოვა, კი. რომ არა ჩემი მშობლები, ალბათ მე დღეს აქ არ ვიჯდებოდი.
ვერ გადავრჩებოდი პირდაპირ ვიტყვი და ძალიან დიდი მადლობა მათ ამისთვის და ყველა მშობელს, ვისაც კი შვილი ეყოლება ასეთ მდგომარეობაში, ვურჩევ. Да втхов, гверзе даудекит თქვენ შვილებს, იმიტომ რომ ეს არ არის შვილების დანაშაული, შვილის შეცდომა და რა თქმა უნდა, ბავშვი რომელიც ამ შემთხვევაში მუცელში არაფერ შუაში არ არის აბსოლუტურად, ხო და რა ვიცი, მადლობა ჩემ მშობლებს, იმიტომ რომ მათ მომცეს მერე საშუალება, კარგად მახსოვს მითხრეს, რომ შენ უნდა ისწავლო, იმიტომ რომ შენ შულს ძლიერი დედა ჭირდება. Როგორც კი ვიმშობიარე, პრინციპში მე სწავლა გავაგრძელე. ძალიან ბევრი ვიბრძოლე მას შემდეგ. დღესაც ვიბრძვი. ხო, ძლიერი ვარ ალბათ იმით, რაც გადავიტანე, მაგრამ ჩემი თავი პირველად შემეცოდა ცხოვრებაში მაშინ. ეს არის შეგრძნება, რომელიც მაშინაც ვთქვი, ჩემს თავს ვუთხარი, რომ ეს პირველი და უკანასკნელია და მე მეჯერ ჩემი თავი არ შემეცოდებოდა. რთულია, რთულია ამ ყველაფრის გაძლება ნამდვილად. Ну, 2 წელიწად ნახევრის შემდეგ გამეცხადა ჩემი ყოფილი მეუღლე, გაახსენდა, რომ შვილი ყავდა. დაიწყო შეხვედრები, ბავშვის ნახვა, ბაღში, არ ვიცი, პარკში. Да, ხო, სამწუხაროდ ჩემი ყოველს დიდი შეცდომა, რომელიც ვაღიარე უკვე ბევრჯერ ჩემს თავთან, გადავწყვიტეთ, რომ კიდე ერთხელ გვეცადა. გადავწყვიტე რატო? ხო, რაღაცნაირად მინდოდა, რომ ჩემ შვილს мама ყოლოდა, ალბათ ეს იყო, რაღაცნაირად ალბათ პატიების უნარიც, რომელიც ყველა ადამიანშია, რომ რაღაცები შეიცვლება, რაღაცები გამოსწორდება, რადგან მიხვდა ის, რომ მოვიდა. ხო, რაღაცნაირად გადავწყვიტეთ ისევ და ნუ ჩავთვალე, რომ რაღაც ყველაფერი პოზიტივისკენ შეიცვლებოდა, თუმცა ძალიან მალე ისევ დალურჯებული სახით ვიყავი უკვე ჩემს მეგობართან. არ დაუშვათ ეგეთ შეცნობა არასოდეს, უკან არასოდეს არ დაბრუნდეთ. ანუ მოძალადე რჩება მოძალადე. მოძალადე რჩება მოძალადე სამწუხაროდ. შემდეგ იყო მოკლედ ისევ ფიზიკური ძალადობა, ისევ ფსიქოლოგიური ძალადობა, ეს ჩვეულებრივ მოვლენად იქცა ისევ ჩემს ყოფით რეალობაში. ბევრჯერ ვცადე კიდე წამოსვლა. როგორც წამოვედი, ისევ ჩემი ფეხით მივედი. იყო ფრაზები, თუ წახვალ ისე გაქრები, რომ ვერც ვერავინ ვერ გაიგებს. ჩვენ გემუქრებოდათ და უკვე შეში გადიშნა. იყო ეს მუქარაც, იყო ფსიქოლოგიური ძალადობა, ანუ ისეთ წნეხში ხარ რეალურად, ამას ვერც აცნობიერებ ალბათ, არ ვიცი. მე დამჭირდა მთელი 17 წელი და ჩვენ ყავს საერთო სამი შვილი. ერთ-ერთი ბოლო ესეთი შეხლა შემოხლის ფონზე. ხო, აი წინაპირობა რა გახდა? ჩვენი უფროსი შვილი იყო უკვე 16 წლის და ბოლოს ფაქტი დადგა ესეთი, რომ მამას აკავებდა, რომ ფიზიკურად არ გაიგრძელებია ძალადობა და ეს იყო ჩემთვის ალბათ ბოლო წერტილი, როცა უკვე ვთქვი, რომ ეს დასასრულია. ანუ ესწრებოდა, როცა თქვენზე ძალადობდა. ამას ესწრებოდნენ ჩვენი არასრულწლოვანი შვილებიც, არა მხოლოდ ვთქვათ უფროსი 16 წლის, მაგრამ ნუ არასრულწლოვნებიც ესწრებოდნენ ორი ცალკეტირო და უფროსი მამას აკავებდა, ნუ ეს იყო სცენა, რომელიც ბოლო წერტილი იყო. კი, ბოლო წერტილი იყო. გავცილდით 2016 წელს ფაქტიურად ოფიციალურად გავაწერეთ ხელი. ბავშვები ჩემთან იყვნენ, უბრალოდ შუათანა, რომელიც ნუც დასაქში იყო, ძალიან რთულად განიცდიდა ამ ყველაფერს და მამის დეფიციტის გამო მამათან დასავლეთში გადასახლდა, რაღაც არჩევნებში მონაწილეობას იღებდა. სამსახურეობრივად გადავიდა და ეს დეფიციტი კიდევ უფრო გაღრმავდა. ნუ შვათანაშვილს ჰქონდა გარკვეული პრობლემები და ყოველფერთან ერთად, რადგან მე წამოვედი სახლიდან, მე გავხდი რეალურად მის თვალში ადამიანი, რომელმაც мама წაართვა. თუმცა ესე არ იყო და ძალიან ბევრჯერ ავუხსენი, მაგრამ სამწუხაროდ მისთვის მის აღქმაში ესე იყო. და ვუთხარი, რომ მე შემიძლია ეხლავე ჩაგილაგო ნივთები და ეხლავე წაგიყვანო мамასთან. ესეც მოვიქეცი, დილის 5-ის ნახევარზე ვიყავით და სავლეთში მამასთან. როგორც мама გავაფრთხილე კიდეც, რომ ესეთი მძიმე სიტუაცია მაქვს და მომყავს ბავშვი თქო და პასუხად რა მივიღე. ორ დღეში არჩევნებია და ხარ დრო სეგდრო ეგ არისო. რამდენიმე თვე იყო სულ мамასთან. კომუნიკაცია ჰქონდა ჩვეულებრივად, უბრალოდ ვატყობდი, რომ ჩემი შვილის მხრიდან ძიმდებოდა ჩემთან კომუნიკაცია იმ თვალსაზრისით, რომ აი мамას რო мама რო ცუდად არის შენი ბრალია, იქ მამიდა რო ცუდად არის უკვე ჩემი ბრალი იყო, იქ რაღაც. მოკლედ ეს თემები ნელ-ნელა წამოვიდა. ერთ-ერთი ესეთი, ასე ვთქვათ, კომუნიკაციის დროს ბავშვმა მითხრა, რომ თვილში მინდა წამოსვლა, დაძმა მენატრება, შენთან მინდა. ანუ ეს იყო მის მხრიდან ძალიან ბუნებრივი, იმიტომ რომ ის სიყვარული, რომელიც მამისგან ჭირდებოდა იმ კონკრეტულ მომენტში, გარკვეულწილად შეივსო. და ნუ რა თქმა უნდა, ვუთხარი, რომ კი, ჩავაკითხე კიდეც და ბავშვი რო ავიდა უკვე ტანსაცმელების ჩამოსატანად, мама ბავშვი არ გამოუშვა. მითხრა, რომ აი ესე შე როცა მოგინდება, მაშინ ჩამოიყვანო და როცა მოგინდება, წაიყვანო, ეს ასე ვერ იქნებაო. Ну, მომწია პატრულის გამოძახება, ვითხოვე დახმარება, რომ იქნებ გამოვიყვანოთ ოჯახიდან, თუმცა მაშინ უკვე არ ჯერჯერობით არ მქონდა სასამართლოს გადაწყვეტილება, რომლითაც თქვათ განსაზღვრულია საცხოვრებელი ბავშვების, ამიტომ ვერც ვერაფერი ვერ ვქენი. შემდეგ სასამართლოს გადაწყვეტილება
შედგა მოკლედ და თქვენს რომ დედასთან განესაზღვრა სამივე შვილს საცხოვრებელი. Რა თქმა უნდა, როგორც კი გადაწყვეტილება მივიღე, ავიღეთ, ჩავიბარეთ, ასე ვთქვათ, ბავშვსაც და მამასაც უთხარი, რომ ორ კვირაში სწავლა მთავრდებოდა და როგორც კი დასრულდება სწავლა ჩემთან გელოდები, ორივე მოარი განაცხადა უკვე. Და ამის შემდეგ იწყება ალბათ ყველაზე მძიმე შვათანაშვილის, ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიური მდგომარეობის დამძიმება. ესეც ხო ბავშვზე ძალადობა არის, როცა მანიპულირებ, როცა ბავშვთან ისეთ ასაკშია, როცა რთული ასაკი არის. ძალიან რთული. როცა ურევ აზრს, ურ პრინციპებს, რაღაცა თავის შეხედულებას, გინდა თუ არა ასე არის ეს და არა ისე, როგორც შეიძლება. დედას აძულებ, მარტივად რო ვთქვათ. დედას აძულებ, რომლითაც არ ვიცი, რას იგებს. Раз იღებს საბოლოო ჯამში ან რატო ვერ ფიქრობს რას მიიღებს. Ანუ ბავშვის მდგომარეობა დღესაც რად მძიმე არის. Პატარა გოგო პრინციპში მიყავდა, მოყავდა ამ რეჟიმში ვიყავით დაახლოებით. Იყო იქაც დარღვევები და სოციალური მუშაკი ჩაერთო. Სოციალურმა სამსახურმაც ვერაფერი ვერ გააკეთა. Ახსრულებას ვითხო 2018 წლიდან. Ანუ ეხლა თქვენთან არის მხოლოდ თქვენი უფროსი შვილი. ეხლა ჩემთან არის მხოლოდ ჩემი უფროსი შვილი, რომელიც საქართველოში არ არის, სწავლობს საზღვარგარეთ და ნუ ეხლა ფაქტიურად ვარ მარტო. მარტო ხართ და ამ ორ თქვენ შვილთან ურთიერთობა როგორი გაქვს? არ მაქვს. საერთოდ არ გა? არა. მან მოახერხა ის, რომ ჩემი, ასე ვთქვათ, ცხოვრება წლების განმავლობაში დაანგრია, მაგრამ მე ვთქვა, რომ ნუ დაანგრევს ჩვენი შვილების ცხოვრებას. Დღეს ჩემი ორი შვილი არის მასთან. Აი ბავშვებს უბრალოდ ნუ იყენებს იარაღად, კმარა ერთადერთი რასაც ვითხოვ სოციალური სამსახურისგან, რომ პატარა შემთხვევაში კიდე ნუ დავამძიმებთ ამ მდგომარეობას და უბრალოდ დააბრუნეთ ბავშვი დედასთან. შვათანას შემთხვევაში ჩავრთოთ ფსიქოლოგი, რომელიც დამეხმარება მეც, დაეხმარება ჩემს შვილსაც. ეტაპობრივად შევიდე მის ცხოვრებაში და ეს მისთვის არ იყოს ტრავმის, კიდე დამატებითი ტრავმა, ხო? იმიტომ რომ ხელა ნეგატივს ატარებს ბავშვი ჩემთან მიმართებაში. თქვენ რო ნახოთ ჩვენი ესე ვთქვათ კომუნიკაცია, ეს არის საოცრად შეურაცხყოფელი სიტყვები საკუთარი 12 წლის შვილისგან. მქონდა მცდელობა მასთან მივედი კიდეც პირდაპირ 2019 წელს, ვესაუბრე რომ ვიცი რომ რთულია ჩვენ შორის ეს მდგომარეობა დაძაბულია, მაგრამ იქნებ სადოთ. კვირაში ერთი დღე, ერთი საათი თუნდაც რაღაცით დავიწყოთ, რომ ეს კომუნიკაცია აღდგეს. ბავშვმა მითხრა კი და ოღონდ დააყოლა რომ მამას ვკითხაო და ის უბრალოდ იქ სადაც მამას ვკითხა პასუხი რამდენიმე დღეში მივიღე რომ ხო მივიღე შეურაცხყოფებიც პლუს ამას არამხოლოდ ვარ იმ ხო შეურაცხყოფებიც ეხლა ერთი რაღაც მაინტერესებს იცით რაც არ უნდა ყოფილი მეუღლე თქვენამით ტკივილს გაყენებდეთ ხო ხდება ეხლა რო ბავშვები იჭლიტებიან, ეს ხო მისი შვილები არიან. ბავშვები არის მისთვის იარაღი, ჩვეულებრივი იარაღია ჩემთან ბრძოლისთვის. არ ვიცი, არ ამგონია ფიქრობდეს ამაზე, იმიტომ რომ მივხვდეთ იმისა, რომ საკმაოდ ისეთ წესით კავკასიის უნივერსიტეტშია განათლების ფაკულტეტის დეკანი და წესით უნდა ფიქრობდეს და უნდა ესმოდეს ის, რომ მინიმუმ ფსიქოლოგი უნდა ჩართოს. Ну, ай вер მივახციე. Ай ხა ეს არაფერი. Потому что бавшები არიან სოდო. Ერთი რაც დავიწყე, იმიტომ რომ გამოსავალი ვერ ვიპოვე, იმიტომ რომ უצება რომელიც არის პასუხისმგებელი ამ თემაზე, სოციალური სამსახური. Абсолютურად არაფერს არ აკეთებ. პირდაპირ ვიტყვი, კარგად უправებს мамას თავის, ასე ვთქვათ, ამ დანაშაულებრივ ქმედებებს. თავის გავლენების გამო, ალბათ არ ვიცი, ეს ჩემი დაშვება. ერთადერთი რაც დავიწყე, დავიწყე ჩემი ისტორიის მოყოლა. ორი რაღაცის გამო იმის გამო რომ ქალებმა რომლებიც ამ დღეში არიან დღეს ჩემნაირი შეცდომები აღარ დაუშვა, ან უკან არ დაბრუნდნენ მინიმუმ. არ ვიცი, ვიღაცას ალბათ ჩემი ისტორიით დავეხმარები, რომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი, თუნდაც ამას წლების შემდეგ და საუბარს ყოველთვის აქვს აზრი და რაც უფრო ხმამაღლა ისაუბრებთ პირდაპირ გეტყვით, რაც უფრო მეც ისაუბრებთ, რაც უფრო ნაკლებად დააფარებთ ხელს მოძალადებს, მით უფრო ნაკლებად გაბედავენ. და მე დავიწყე უბრალოდ ჩემი ისტორიის მოყოლა დღეს და არ ვიცი, ყვები რა გითხრათ. ეს ყო ჩემთვის ზეუკიდურესი გადაწყვეტილება. რომელიც უბრალოდ მაიძულეს იმ გარემოებებმა, რომელიც ჩემს ირგვლივ შექმნეს. მე უბრალოდ ორი შვილი ესე ადგნენ და წამართვეს. ისე რომ კანონი ჩემს ხარეს არის, ვითომ სასამართლოს გადაწყვეტილება ჩემს ხარეს არის, მაგრამ ჩემი ორი შვილი დღეს ჩემთან არ არის. 5 წლის განმავლობაში 5 სასამართლო პროცესი მქონდა და ყოველ ჯერზე სასამართლო პროცესი იწყება მისი გამოსვლით, რომ მე ვიყავი ამ ადამიან თანამდებობაზე, მე მთელი ქალაქი პატივს მცემს, მე თაობები აღზარდე და ერთი ჩემი ცოლია, რომელმაც პატივი არ მცა. ყოველ ჯერზე მპირდება, რომ ეს არ არის ბოლო სასამართლო პროცესი და ხო არ გონია ამით დასრულდებოდა, რომ კიდე ბევრჯერ შევხვდებით ერთმანეთს და ასე შემდეგ. აი, უბრალოდ ვთხოვ, ნუ შეიწირავ ჩვენ შვილებს და
ჩვენ შულებსაც ვეტყვი, რომ ძალიან მიყვარხართ. ციცოდეთ, რომ თქვენთვის ვიბრძვი, არ დავიღლები ამ ბრძოლაში, პირდაპირ გეტყვით. თქვენთვის ბრძოლაში არ დავიღლები და უბრალოდ გაუძელით ცოტაც. რამე მჯერა, რომ სამართალი იზეიმებს ადრე თუ გვიან. მეც თქვენს გვერდზე ვარ და დაგემშვიდობებით და მინდა, რომ სულ მალე თქვენ შულებთან ერთად გიხილოთ. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა თქვენ. ახლა ჩემთან სტუმრად არის თამი აბულოვა, დმანისიდან, რომელიც ოჯახის ძალადობას გამოეკცა. ახლა ზის ჩემთან, შენი ხასიათზე კარგად არის, ლამაზად გამოიყურება, მაგრამ ალბათ რთული გზა გაიარა აქამდე. თამი, სად იზრდებოდი დმანისში? დმანისში არ დაბადებულა, დავიბადე რუსეთში. და სამი თვის როცა ვიყავე, მშობლებმა ჩამომიყვანეს დმანისში ბებიასთან და პაპასთან. Და 7 წლამდე ვიზრდებოდი მათთან ერთად. ეს 7 წელი ჩემთვის უბედნიერესი წელი იყო, იმიტომ რომ ისეთ ადამიანებთან ვიზრდებოდი, ვისაც დღესაც მშობლებად თვლი და ყოველ და ბაბუა. კი, ყველგან ვიძახი, რომ ისინი არიან ჩემი მშობლები. ისე ვიზრდებოდი, როგორც ჩვეულებრივი ბავშვები ვიზრდებიან ბედნიერები. ბედნიერი, ლაღი, მხიარული, არაფერი არ გაკლდა. სიმართლე რომ გითხრათ, ბებია როცა ჩემთან იყო, არ იყო რთული. ძალიან ბედნიერი ვიყავი. მაგრამ ეს ბედნიერი თვეები წლები, ასე რომ ვთქვათ, გაგრძელდა რამოდენიმე წელი. სანამ გავხდებოდი უკვე 15-16 წლის. აქედან უკვე ძალიან სერიოზული პრობლემები დაიწყო ჩემს ოჯახში. რასახი? მამა ჩემი არის აზერბაიჯანელი და აზერბაიჯანულ ტრადიციებში არის ძალიან სხვანაირი წესები. გოგოებზე არის ეს წესები განკუთვნილი, ასე რომ ვთქვათ, პირველ რიგში გოგო არასოდეს არ იზრდება ოჯახში, ისე როგორც იზრდება ბიჭი. გოგოს არასოდეს არ აქვს უფლება გავიდეს მარტო გარეთ. გოგოს არასოდეს არ აქვს უფლება გააკეთოს რამე დამოუკიდებლად. გოგო ისე იწმევს, როგორც მამამისს უნდა. გოგო ისე იქცევა, როგორც მშობლებს უნდა. გოგო იქ მიდის, სადაც მშობლებს უნდათ. ესე არის ყველა ოჯახში და სამწუხაროდ ესე იყო ჩემს ოჯახშიც, რაც ძალიან რთული იყო ჩემთვის, იმიტომ რომ თავისუფლება ძალიან მიყვარს. ამ ყველაფერზე მოკლედ თვალს ხუჭავდი, არაფერს არ ვიძახდი. ანუ საქმე იქამდე მივიდა, რომ ოჯახში გადაწყვიტეს 16 წლის ასაკში ჩემი გათხოვება. 19 წლის ბიჭზე, რომელსაც საერთოდ არც კი ვიცნობდი ნორმალურად, და ეს ისე გადაწყვიტეს და ისე კარგად ააწყეს ყველაფერი, რომ ამ ყველაფერზე ჩემი აზრიც არ უკითხავთ. საქმე როცა მივიდა იქამდე, რომ ჩემს მოტაცებას გეგმავდნენ. ანუ მოტაცებას გიპირებდა ბიჭის მხრიდან, ალბათ მშობლებიდან ათესავები. სხვა ოჯახები. ხო. სხვა ოჯახები მიპირებდნენ და ეს რომ გაიგო მამაჩემმა უკვე შეეშინდა. უნდა გათხოვდე, ოფიციალურად უნდა გეკეთოს ის ბეჭედი, რომ გათხოვილი ქალი ხარ, რაც ჩემთვის იყო ძალიან დიდი ტრავმა 16 წლის ასაკში, როცა ჯერ კიდევ მე-9 კლასში ვსწავლობდი. მე ჩემი გეგმები მაქვს ამ დროს თბილისში წავალ, ვისწავლი, ჩავაბარებ უნივერსიტეტში, ვიმუშავებ, ესე ვიქნა, ანუ ისეთი გეგმები და ისეთი ოცნებები მქონდა, ანუ ეხლაც მაქვს ეგ ოცნებები, რომ მამაჩემმა ამ თავის ნათქვამით რასაც ქვია, იმედები გამიცრუა. გავიდა დრო, ყოველდღე ჩხუბი, ყოველდღე ტირილი, ყოველდღე სტრესი. მართალია, მამაჩემს არასოდეს არ უძალადია ჩემზე ფიზიკურად, მაგრამ მისი სიტყვები იმდენად მოქმედებდა ჩემზე. ერთხელ ჩვენთან იყვნენ მეზობლები და ერთ-ერთმა თქვა, რომ ვაიმე, გოგო თუ გყავს, ძალიან რთულია მისი გაზრდა და მამაჩემმა ესე თქვა, რომ ესეთი გოგოს ყოლას მირჩევნია არ მყავდესო. და ანუ ეს ჩემთვის მართლა ძალიან რთული მოსასმენი იყო. იმიტომ რომ არასოდეს არ ყოფილვარ ისეთი შვილი, რომ მამას ჩემზე ეგრე ეთქვა. როგორი ცუდიც არ უნდა ყოფილიყავი, რამდენჯერაც ანუ არ მინდოდა უბრალოდ გათხოვება და არ გზნობდი თავს მზად გათხოვებისთვის და მითუმეტეს 16 წლის ასაკში. მე ჩემი მაინც გავიტანე, ვთქვარი რომ არ გავთხოვდები, შანსი არ იყო. მითხრეს რომ სკოლაში არივლი, კარგი არივლი, ვიქნები სახში, მაგრამ არ გავთხოვდები არასოდეს. ეს ყველაფერი ტყუილი იყო. გეგმავდნენ მაინც ჩემს გათხოვებას. მე შემთხვევით დედა ჩემის ტელეფონში ვნახე, რომ თურმე ბიჭის მშობლები ჩამოდიან ჩემი ხელის სათხოვნელად. ეს როცა გავიგე, იმ წამს ვე გადავწყვიტებს. მორჩა სახლიდან მივდივარ. არ ვიცოდი სად. 16 წლის გოგო. არ ვიცოდი სად, მართალია, არ ვიცოდი სად, სად უნდა წავსულიყავი.
როგორ წავიდოდი, ეგაც კი არ ვიცოდი. ფული არ მქონდა, ტელეფონი არ მქონდა, რითი უნდა წავსულიყავი როგორ და ჩავალაგე ყველაფერი ბარგი, ტანსაცმელი, რაც კი მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის, წიგნები, ყველაფერი ჩავილაგე. და არ ვიცი სად მივდივარ. პირდაპირ ტავრეკე მე თვითონ 112-ში. ამ დროს ოჯახი იცის რომ შენ წახვედი სკოლაში. მამა ჩემს რა თქმა უნდა დაურეკეს პოლიციიდან, მოიყვანეს, შემაკავებელი ორდერი დაიწერა ორივეს მიმართ, დედა ჩემის და მამა ჩემის მიმართაც ერთვიანი და რა თქმა უნდა გაგიჟებული იყვნენ. ძმაც არ მელაპარაკებოდა, რომელსაც დღეს რა ვიცი, გიჟემდე უყვარვარ და ეხლაც ჩემთან ერთად ცხოვრობ. უკვე წელიწად ნახევარია, რაც მარტო ცხოვრობ თბილისში, მარტო ვსწავლობ, მარტო მუშაობ და ბედნიერი ვარ, მოკლედ რომ ეს ნაბიჯი გადავდგი და გადავრჩი. და დედა და მამა არ ეჭვიანობს ამაზე, რომ შენ ესეთი უცბად დამოუკიდებელი გახდი, ძმაც წაიყვანე, მარტო ცხოვრობ თბილისში? არა, პირიქით, ალბათ მამა ჩემს გაუხარდა კიდევაც და სიმართლე რომ გითხრათ, მე ვამაყობ ჩემი თავით იმის გამო კი არა, რომ მარტო სახლიდან წამოვედი. ამ იმიტომ ვამაყობ, რომ შევძელი ის, რომ მამა ჩემი შეიცვალა. თითქმის ორი წელია, რაც ეს ამბები მოხდა და მართლაც ისეთ შეცვლილია, ჩემზე დამოკიდებულებად შეცვალა. ჩემ ძმის მიმართაც ძალიან შეიცვალა. ამ გაჩერდობა აღიდგა, თოღონ აბსოლუტურად სხვა საფეხურზე. ბედნიერია мама შენი, რომ ესეთი შვილი ყავხარ. რაც თავარია, აი არ უნდა მოითმინო, ისე რომ აღფთოვანებული ვარ შენით და მინდა რაღაცნაირად მიმართო შენ მეგობრებს, რომლებიც დარჩნენ იქ. რაც აქ წამოვედი, ამ ყველაფერზე დაიწყე მუშაობა, რომ როგორ შემეძლო რამენაირად შემეცვალა სხვების ცხოვრებაც, ვინც ჩემ დღეში იყვნენ. და როგორ მაკვირვებ. მეც გავიარე ის გზა და ვიცი როგორი გრძნობები, როგორი დღეებია და ყოველთვის შევეცდები ცხოვრებაში, მომავალშიც, რომ გავაკეთო იმდენი, რომ გოგოებმა არ დაინგრიონ თავიანთი ცხოვრება. ყოველთვის ყოველფერს აქვს გამოსავალი. ყოველთვის არ გამოსავალი. კი, ანუ უნდა იცოდე შენი უფლებები და მეორე რიგში უნდა დაიცვა შენი თავისუფლება და დამოუკიდებლობა, რაც მთავარია. ადამიანს აქვს ერთადერთი ცხოვრება და ის ცხოვრება შენია. ის ცხოვრება არის შენი ნამდვილად და ისე უნდა გამოიყენო და ისე უნდა იცხოვრო, როგორც შენ გინდა. ძალიან ყოჩაღი გოგო ხარ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. დღეს ჩემთან სტუმრად არიან ჟურნალისტი ნინია კაკაბაძე, იურისტი შოთა ციციშვილი, ფსიქოლოგი ქალბატონი მაია ცირამუა. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოიცალეთ და მოხვედით, რადგან ძალიან მნიშვნელოვანი და მძიმე თემაზე მოგვიწევს საუბარი. იცით რა, თქვენამდე რამოდენიმე სტუმარი იყო მოსული და ძალიან ძიმე მოსასმენია. ყოველას თავისი გადატანილი ტკივილი აქვს, თავისი ცხოვრება აქვს. ხშირად ვერ ხვდები რატო რა დავაშავე და ეს არის ძალიან ძიმე. მე თქვენთან ერთად მინდა რაღაცნაირად გავერკვე და ამაზე ვისაუბროთ. ვისაუბროთ, რადგან ხშირად ადამიანი ვერ ხვდება, რომ მასზე ძალადობენ. და ეგებ ამ საუბარმა ჩვენმა ძალიან ბევრს უშველოს გადაწყვეტილება მიაღებიოს ან და გაერკვეს თავის თავში. თავის პრობლემაში, რომელიც აწუხებს, მაგრამ შეიძლება ჯერ ვერ ხვდება როგორ მოერიოს ამას. ქალბატონო მაია, თქვენგან დავიწყებ. საიდან მოდის ძალადობა? დიდი მადლობა, საკმაოდ მნიშვნელოვან თემაზე ვსაუბრობ, ამოუწურავ თემაზე. ხშირ შემთხვევაში ეს მოდის შენი პირადი ისტორიიდან. ანუ შენ თვითონ ოდესღაც ყოფილხარ ძალადობის მსხვერპლი და ხშირ შემთხვევაში ხდება სტიმულატორი იმისა, რომ შენ თვითონ დაიწყო სხვებზე ძალადობა. ძალადობა ხშირად მოდის კულტურული ფაქტორებიდანაც და ჩვენს კულტურაში ძალიან ბევრია, პატრიარქალურ კულტურაში ისეთი სოციალური ნორმები, ისეთი სტერეოტიპები, რომელიც პირდაპირ კვებავს კონკრეტულად თუ ეხლა ქალთა მიმართ ძალადობას ვსაუბრობთ, ქალთა მიმართ ძალადობას და ასევე ბავშვთა მიმართ ძალადობასაც.
თითქოს და ვალდებულება, ეგრეთ წოდებული დომინანტი ფიგურის, რომელიც ხშირ შემთხვევაში მამაკაცია, რომ მას კონტროლის ქვეშ ყავდეს, მასზე დაქვემდებარებული ბრჭყალებში პირები, ეს არის მეუღლე. ძალიან ესეთ რევიზიას უკეთებს ხოლმე ამას საზოგადოება, აკონტროლებს, ასე ვთქვათ, რამდენად ჯდება ის ამ ნორმებში და თუ ოდნავ გადაუხვია, შეიძლება ის გახდეს ბულინგის მსხვერპლი. თავისი მეგობრების მხრიდან შეარქვან ქალაჩუნან, ცოლი თავის ჭკუაზე ატრიალებს და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი ფაქტორია ჩვენს კულტურაში, რომელიც აი პირდაპირ ამზადებს სამწუხაროდ გოგონებს, რომ იყვნენ მსხვერპლები და ბიჭებს, რომ იყვნენ მოძალადეები. ყველა ოდესღაც გამხდარა ძალადობის მსხვერპლი. ბავშვობაში, ან ოჯახში, ან ქუჩაში, ან ტრანსპორტში, ან სკოლაში, ან საბავშვო ბაღში, ხო? ის რომ აი მაერასაც ამბობდა, რომ მოძალადე თავისთავად თვითონ ოდესღაც იყო მსხვერპლი და შემდეგ ამით აიხსნება, რომ მასაც სურს, ასე ვთქვათ, იყოს მოძალადე და ყავდეს თავისი მსხვერპლი. ძართული ამას გავექცეთ. კი, განათლება არის მთავარი, ის რომ ბავშვებს ვასწავლოთ თავიდანვე. მაგრამ ამისგან თავს ვერ დავიწყებთ. არა თუ ქუჩაში და სკოლაში რომ დავიცვათ ბავშვი ძალადობისგან, ხო? ჩვენ თვითონაც კი ძალიან გვიჭირს, როგორც მშობლებს, რომ რაღაც შეცდომა არ დავუშვათ ჩვენ შვილებთან. მთავარი ერთ-ერთი პრობლემა არის ისევ და ისევ იდენტიფიცირება აი ამ პრობლემის, რომ ადამიანმა ყოველთვის იცოდეს, როდის არის ის ძალადობის მსხვერპლი. ვიცით ჩვენ, რომ ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის, რომ ბავშვი, როდესაც ხდება მსხვერპლი, ის ამაზე თვითონ არ ლაპარაკობს, იმიტომ რომ გონია, რომ თვითონ არის ამაში დამნაშავე, მალავს ამას დიდი ხნის განმავლობაში და ეს მასში ბევრად უფრო მტკინველულად ილექება, ხო? და არავინ იცის მე როდის და როგორ გამოყოფს, წამოყოფს ეს თავს. ფსიქოლოგიური ძალადობას არ აქვს ერთი კონკრეტული ფორმა, ხო? რომ რაღაც ან არ გაღიარებ, ან ის როგ ჩაგრავდა გეუბნები, რომ შენ სულელი ხარ, შტერი ხარ, ან შეიძლება გეუბნები, რომ უშნო ხარ და ესე ნუ გაივლი, ასე ნუ ჩაიცვალ. სხვადასხვა ტიპის ვიღაცას, ხო? ძალიან ბევრი ფორმა არის. აი ამ როგორ შეიძლება ადამიანი და ბულინგო და მამაკაცებს ხო ახასიათებ, ხშირად ისინი გრძნობენ ქალის უფრო ძლიერ ხასიათს და ცდილობენ რაღაცნაირად მის დაჩაგვრას, ჩახშობას, რომ შემდეგ უფრო ეფექტურად იბატონონ მასზე. და ყველაზე ხშირად არის სწორედ აი ეს ფსიქოლოგიური ძალადობა. შეიძლება ისეთი შეუმჩნეველი იყოს, რომ პირდაპირაც არ გეუბნებოდეს, რომ ან უჭკუო ხარ, ან უშნო ხარ, ან ეს არ გამოგდის, ან რაღაცაში წარუმატებელი ხარ. პირდაპირ შეიძლება არ გეუბნებოდეს, მაგრამ მიგანიშნებდეს ამაზე, ამ კომპლექსებს გიჩენდეს, თვით შეფასებას გიგდებდეს, დაბლა და შემდეგ უფრო ადვილი იყოს შენით მანიპულირება. და ამიტომაც ხო აუცილებელი არის ის, რომ ჩვენ ხშირად მოვყვეთ ამის შესახებ, ვისაუბროთ ამის შესახებ, როდის ვინ საკუთარი გამოცდილებით, ეს არის ყველაზე ეფექტური საუბარი, რაც შეიძლება ხშირად ძალიან მიხარია, რომ მაინც ამ ხრივ წინ მივდივართ და აი უკვე ბევრი გოგოები არიან, რომელიც გამოდიან და ღიად საუბრობენ საკუთარ პრობლემებზე, როდის რა სახით გამხდარან სხვადასხვა ტიპის ძალადობის მსხვერპლი. ერთ-ერთი მთავარი მომენტი, როდესაც ქალი იწყებს გაცნობიერებას, რომ ის არის ძალადობის ციკლში, არის როდესაც ჩვენ ვართ ვისაუბრებით დინამიკაზე, როგორ ხდება ტიპიური, ასე ვთქვათ, ციკლი, როგორია ძალადობის. პირველი, როდესაც აი იწება, ხდება ინციდენტი, ხო? ეს ინციდენტი შეიძლება იყოს ფიზიკური ძალადობა, ეს შეიძლება იყოს ის, რომ სადღაც არ გაუშვეს, კარი ჩაუკეტეს, რაღაც აუკრძალეს, სიტყვიერი ბევრი სხვადასხვა ტიპის. ანუ მოხდა ინციდენტი, ხო, ინციდენტი. აი ამ ინციდენტს შემდგომ აუცილებლად მოყვება ბოდიში, ბაპატიე. ეს აღარ მოხდება. ეს იყო ბოლო და დამთავრდა, დამთავრდა, უკვე აღარ იქნება. აი ამ პერიოდის შემდგომ იწყება ეგრეთ წოდებული თაფლობის თვე, როდესაც შეიძლება რაღაცა ისეთი სიურპრიზი გაგიკეთოს, ძალიან დიდი სიყვარული გამოხატოს შენს მიმართ, შენმა პარტნიორმა, რაღაც ფეირვერკული, ასე ვთქვათ, ეპიზოდი იყოს შენს ცხოვრებაში.
ეს მთავრდება, მე იწყება ეს ეგრეთ წოდებული დაგროვებადი მზარდი დაძაბულობა, ამას მოყვება ისევ ინციდენტი და აი ესე ტრიალებს წრეზე. ქალისთვის ყველაზე მძიმეა ხოლმე გააცნობიეროს, რომ ის არის მსხვერპლი. რატომ? იმიტომ, რომ აქ არის არათანმიმდევრული ურთიერთსაწინააღმდეგო ურაზროვანი სიტუაცია, ხო? ქალი ვერ ხვდება სიყვარულის ობიექტია თუ სიძულვილის ობიექტია. და ეჭიდება ხოლმე აი ლამაზ მომენტებს, აი ამის რომანტიზაციას ახდენს. ესეც არის ერთ-ერთი, რის გამოც მას უჭირს დაიჯეროს, რომ ის ძალადობის სიკუსია და ძალადობის მსხვერპლია. ეს ძალიან უშლით ხოლმე ხელს ქალებს, რომ ეს გააცნობოს, არა ამას არანაირი კავშირი სიყვარულთან არ არის. თუ კი ორჯერ უკვე განმეორდა ბოდიში ამის შემდეგ საჩუქრები და ასე ვთქვათ პატივისცემა და მასთან ერთად პაკეტი, რომელსაც შეიცავს, ეს ხდება, ეს არის ძალიან კონკრეტული ინვესტიცია იმისათვის, რომ შემდეგ გამეორდეს მერე ამაში. ჩვენი საზოგადოება ყოველთვის ადანაშაულებს მსხვერპლს. არასოდეს არ არის მსხვერპლის ბრალი, როცა მასე ძალადობენ. ძალადობა არის შენი აქტი და ძალადობა ხდება ერთადერთი მიზეზის გამო, რომ შეინარჩუნო დომინანტობა, კონტროლი და ძალაუფლება და ამის უკან დგას ძალიან მძიმე პიროვნული მახასიათებლები ადამიანისა. ეს არის ყველაზე დიდი უსამართლობა, როდესაც საზოგადოება ტვირს კიდებს სხვებს. ძალიან მძიმე თემებზე ვსაუბრობთ. აი ესეთი მძიმე кейსები ალბათ თქვენ ბევრი გაქვთ. ძალიან ინდივიდუალური არის ყველა ასე ვთქვათ кейსი. ერთგვარი მესაკუთრეული ისაა, ასე ვთქვათ მიდგომა გოგოს მიმართ და ზოგადად ეს არის მასში ასე ვთქვათ ჩადებული. პირმა ან როდესაც დატოვა ხო საპატემატ ტიმროის კლავ იგივე ჩაიდედინა და უფრო რის გამოც იჯდა ციხეში. იახ იგივე. ეს არ არის მარტივი ამ გზის გავლა, როდესაც ხდება სასამართლო ეტაპზე დაკითხვა. იქაც კი რთულია, რომ ქალმა გოგომეს რო მოყვესა. ქალ ბატონმა რატომ უჭირთ ქალებს თქმა? ეს არის ალბათ ყველაზე უფრო ცენტრალური პრობლემა. პირველ რიგში თვითონ ამ ქალებისათვის, იმიტომ რომ ისინი ძალიან დიდხანს ჩუმად არიან და ღრმავდება, კიდე უფრო შორს მიდის ეს პროცესი, მისი ემოციური მდგომარეობა, ზოგადად სიტუაცია. და მეორეს მხრივ კიდე პრობლემაა ის, რომ აი საზოგადოება იწყებს სად იყავი, რატომ არ თქვი. ეს არის ჩემთვის როგორც სპეციალისტისთვის, როდესაც მუშაობ ადამიანთან და ვიგებ, რომ მას აქვს ძალიან მაღალი ბრალეულობის განცდა, ძალიან მაღალი სირცხვილის განცდა და რომ ის დიდ ხანს დუმდა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნიშანი, სადაც მე უკვე ხვდები, რომ ღრმა ფსიქოლოგიურ ტრავმასთან გვაქვს საქმე, რომელიც ხანგრძლივ ძალადობრივ მძიმედ მიმდინარე პროცესს უკავშირდება. დუმილი არის ერთ-ერთი მთავარი მახასიათებელი მსხვერპლის. მას დაასწავლეს უსუსურობა და უსუსურობის დასწავლისთვის მოძალადე ბევრ ამეს აკეთებს. შენ არ უნდა იმუშაო, შენ იზოლაციაში ხარ. არა, ძალიან ბევრი რამეა. ძალიან ბევრი რამეა, ხო? ამას ემატება ის, რომ შენ ეკონომიკურად თავისზე დამოკიდებულს ხდის. ამას ემატება ის, რომ შენ ოჯახი არ გიმაგრებს ურგს და შეიძლება საკუთარმა დედამ, შენთვის ყველაზე უახლოესმა ადამიანმა შეიძლება ურგი შეგაქციოს, ძმამ, ოჯახმა და გითხრას, რომ ტვირთე, შენი ტვირთია. ესეთი ყოფილა შენი ბედი, მოითმინე, აბა რა. და ეს არის ზუსტად ჩვენი ამოცანა და ეხლა როგორ მინდა ვთხოვო ყველა ადამიანს, რომელიც ქალს, მამაკაცს თუ ვინც არ უნდა იყოს, რომელიც გამოდის და ამბობს, რომ სად იყავი 10 წელი. ზუსტადაც რომ ეს არის ნიშანი, რომ ძლიერი ტრამვა აქვს ადამიანს მიღებ, რომ ესე იგი ეს არასოდეს არავის არ უნდა უთხრა. 10 წელი ამაზე ხო საუბარი, ამაზე ნუ ვაშინებთ რა ადამიანებს, რომლებიც დღეს საკმაოდ მძიმე ვითარებაში არიან და ეს არ არის ჩვენი გამოგონილი მითები, ეს არის რეალობა.
მე პირადად როგორც სპეციალისტი ამასთან შეხება მაქვს ყოველ დღე, ხან ქალია ჩემი ბენეფიციარი, ხან ბავშვი და ხან უმცირესობის სხვადასხვა ჯგუფის წარმომადგენელი, ასე რომ ეს არის რეალობა, ამ რეალობას თვალი უნდა გავუსწოროთ და რაღაცაერთ უფრო მაღლა უნდა დავდგეთ. ყოველთვის სხვა არის დამნაშავე. ეს არის მოძალადის ერთ-ერთი მთავარი მახასიათებელი. აი ამაში ყვება მოძალადეს. მოდი პირდაპირ ვიტყვი მოძალადე საზოგადოება. ზუსტად კიდევ ერთი მიზეზი რატომაც არ ლაპარაკობენ, რომ უყურებენ ხო ხშირ შემთხვევაში რა შეიძლება დაემართოს ქალს, როდესაც ის დაიწყებს ამაზე საუბარს, ხო? მაგალითად ერთ-ერთი ყველაზე ისეთი კაფეო მაგალითი არის ნეკა დოროყაშვილი, რომელსაც არნახული კორიანტელი და ანას თავზე ბულინგის, ლანძღვის, ყველანაირი ტიპის, ასე ვთქვათ, ვერბალური ძალადობის, ფსიქოლოგიურის, იმიტომ რომ მან ამაზე ხმამაღლა განაცხადა, მან სასამართლოში იჩივლა, ყველაფერს აბრალებენ მას და ეს გარდა იმისა, რომ ძალიან ძიმე არის თავად ნეკასთვის ამის გაძლება, იმიტომ რომ ხელმეორედ ხდება აი ამ ყველა ტრამვების გავლა. მეორე არის რა, ხო, დანარჩენი ქალები, რომელნიც აი ახლა დღეს არიან ძალადობის მსხვერპლნი, ხო? და ამას უყურებენ საზოგადოება, არა მხოლოდ სახელმწიფო, არამედ საზოგადოება რამ მდგომარეობაში აგდებს ქალს, რომელმაც ამაზე ხმამაღლა დაიწყო ლაპარაკი. ის ფიქრობს, რომ იცი რა, აი ამას ისევე ეს მირჩევნია, ასე ვთქვათ, შეჩვეული ჭირი, ხო? რომ ამასთან უკვე ვისწავლე რამის მართვა. არავითარ შემთხვევაში ეს არ შეიძლება, ამიტომ ჩვენი პასუხისგებლობაც სწორედ ეს არის, რომ აი ამ ქალებს რაჩე ვინც გაბედავს და დაიწყებს ამაზე ხმამაღლა ლაპარაკს, რა შეიძლება კარგად და მაგრად დაუდგეთ გვერდში, უკან გავუმაგროთ აი ეს ზურგი იმისათვის, რომ მათ იგრძნონ, რომ ისინი მარტოები არ არიან. ყოველთვის ვიდრე ჩვენ დავიწყებთ აი ამ მოძალადის გამართლებას და ქალის დადანაშაულებას, უნდა ვიფიქროთ იმაზე, რამდენი ქალი შეიძლება გაჩერდეს და სიცოცხლის ბოლომდე დარჩეს მსხვერპლის მდგომარეობაში, ძალადობის ქვეშ, იმიტომ რომ არ კონდეს იმედი აი საზოგადოების თანადგომის. ჩვენ ძალიან ბევრი ვართ, ვისაც შეგვიძლია, რომ აი ამ ქალების ზურგები გავხდეთ და ნამდვილად კონდეთ იმედი იმისა, რომ არ შეეშინდეთ არც ამ საზოგადოებრივი აზრის, არც აფერ, ეს არის კედელი, რომელიც თქვენ შეიძლება რომ გაარღვიოთ. მამაღლა უნდა თქვან, ვთვლი რომ საჭირო არის ერთია, რომ ეს ძალიან რთულია მესმის. ისინი და ჩვენ ყველა ვცვლით ამ არსებულ რეალობას და რასთავარ სამყარო ამითი იცვლება. სწორედ მათი ბრძოლით. შევცვალოთ უკეთესობისკენ სამყარო. ქალებო, ძალიან დიდი მადლობა. მე პირადად ბაია ვიღებ პასუხისგებლობას, რომ ყოველთვის თქვენს გვერდით ვიქნები. ყოველთვის გავაშუქებ თქვენს პრობლემას. ანონიმურად ღიად, როგორც თქვენ ისურვებთ ისე. ამიტომ არ გადადოთ. გამაგებინეთ, ამოიღეთ ხმა. მომწერეთ. ამოიგდეთ თავიდან ფრაზა, რომ მე ერთი ვერაფერს ვერ შევცვლი. იცით რატომ? ერთი ხმამაღალი სიტყვა იწევს ისეთ დიდ ტალღებს, რომლებიც პროგრესისკენ მიგვაქანებენ. მე მომავალ ორშაბათამდე გემშვიდობ.